Ciao, მეგობრებო, დღესჩვენ ვიმყოფებით CS:GO LAC-ზე. ეს არის ჩვენი ახალი სპონსორი. ძალიან მიხარია, რომ სპონსორი გამოგვიჩნდა, როგორც იქნა Case Opening საიტზე. CS:GO LAC იქნება ჩვენთან როგორც მინიმუმ 5 ვიდეო და შემდეგ უკვე ნახოთ შედეგები როგორი გვექნება და ძალიან დიდი იმედი მაქვს ზოგადად ამ თანამშრომლობის რა თქმა უნდა, მასში მჭირდება თქვენი მხარდაჭერა და დიდი იმედი მაქვს, რომ მიალაიქებთ, დააკომენტარებთ და ვისაც სურვილი გექნება, დაასაპორტეთ ჩემს კოდს. რაც შეეხება კოდს, საიტზე დეპოზიტისას თუ გამოიყენებთ ჩემს პრომოს, მიიღებთ 100%-იან დეპოზიტს, დეპოზიტ ბონუს პირველ დეპოზიტზე 100 კოინამდე მაქსიმუმ, ანუ უნდა გადახვიდეთ დეპოზიტში, აქ უნდა ჩაწეროთ ჩემი პრომო კოდი WISE, დააჭიროთ კონფირმს და გაგიაქტიურდება ჩემო თავაზება, მიიღოთ 100%-იანი ბონუსი 100 კოინამდე. დაახლოებით აქ კურსი არის ისეთი, რომ 100 აქაური კოინი ღირს $70-ია, 0.7 კურსი არის დოლართან მიმართებაში და მაქსიმუმ 100 შეგძლია აიღოთ, ანუ 100 კოინი თუ იყიდეთ $70-ში, დაგერიცხებათ 200. ოღონდ ის ბონუს 100 კოინი ეგრევე არ გაქვს საშუალება ის, რომ გამოიყენოთ სატანად, ასე რომ ვთქვათ, ანუ ისე არის ფიქრო, რომ $70 ჩავრიცხავთ, ეგრევე 150 გამოვიტან. დასავეიჯერებელია და რაღაც რაოდენობა არის დასატრიალებელი იმ კოინების იმისაც, რომ შემდეგ უკვე ძირითად ბალანსზე გამოგივიდეთ, მაგრამ შეგიძლიათ ის ბონუს ქულები, ასე ვთქვათ, გამოიყენოთ იმის, რომ გაეცნოთ საიტს, გატესტოთ რაღაც თამაშები, ან თავიდანვე ძირითად დაიწყოთ და შემდეგ უკვე კამბექისთვის გამოიყენოთ ის ბონუს ქულები. გარდა ამისა, გეკნებათ ეგრევე საშუალება იმისა, რომ გახსნათ სამი უფასო кейსი და რასაც დააგდებთ იმ кейსებიდან, ეგრევე თქვენია და ეგრევე შეგიძლიათ გატანა. რაც შეეხება დეპოზიტებს, შეგიძლიათ შეიტანოთ თანხა CS2-ის სკინებით, შეგიძლიათ შეიტანოთ თანხა ბარათებით და შეგიძლიათ შეიტანოთ თანხა ასევე ნებისმიერ კრიპტო საფულიდან, რაც არის ეკრანზე, ბიტკოინი, ბიტკოინ კეში, ეთერიუმი, ლაიტკოინი, USDT. ну ძირითადი რაღაცები მოცული აქ. შეგახსენებთ, რა თქმა უნდა, რომ თუ არ გითამაშიათ არასდროს არამდე, გინდი იყოთ 18 წლის წელზემოთ, გინდა არასდროს არ ითამაშოთ, იმიტომ რომ იწვევს დამოკიდებულებას და ბევრი ადამიანი ამ ყველაფერს ვერ ერევა, მაგრამ ვინც თამაშობ, თქვენ არ აუცილებლად ჩემი პრომო კოდი გამოიყენოთ და ამით თამასაფორტებთ მეც, რა თქმა უნდა, და ამაზე იქნება დამოკიდებული. გავაგზავნებ თუ არა თანამშრომლობა CS:GO LAC-თან. 18 პლუს საიტი არის უეჭველითან, ანუ ძალიან მივესალმები ამას, იმიტომ რომ ძალიან ბევრ CS:GO-ის gaming საიტზე და case opening საიტზე შეზღუდვები არ არის, უბრალოდ Steam-ით რეგისტრირდები და შეგიძლია ითამაშო და ამ შემთხვევაში ეს არ გამოვა ეგ ამბავი, იმიტომ რომ საიტზე აუცილებლად თქვენ ნამდვილი სახელი გვარი უნდა მიუთითოთ. რეგისტრაციის დროს აუცილებლად უნდა მიუთითოთ თქვენი ტელეფონის ნომერი და აუცილებლად უნდა ატვირთოთ თქვენი პირადობის წინა და უკანა მხარე და ეს უნდა ემთხოვდეს, მე ვერიფიკაციას გადიხართ და უნდა ემთხოვდეს იმ სახელს დაგვარც, რასაც ჩაწერთ, ასე რომ მხოლოდ და მხოლოდ 18 პლუს ხალხისთვის არის იდეაში ესეთი ძვირიანი გასართობები, ასე რომ ვთქვათ, და სახიფათო, მაგრამ სარისკო და ვინც არ თამაშობთ და არ ფიქრობთ ამ ყველაფერს, უბრალოდ დაგკვეთ ვიდეოში მოცემული ემოციებიც, რომლებიც იმედია რომ მრავლად იქნება. რა შეეხება სათამაშო რეჟიმებს, სათამაშო რეჟიმები აქვს აი ძალიან ბევრი, აქვს case opening-ი, აქვს case battle-ები, mine-ები, tower-ები, coin flip-ი, wheel-ი, crash-ი, მოკლედ ყველაფერს დავივლით აბსოლუტურად და დღეს იქნება ესე ვთქვათ გაცნობიტი ხასიათი ამ საიტის, შემდეგ კი უკვე კონკრეტულ რომელიმე სათამაშო რეჟიმს შეუსაბამოთ და ის 4 ვიდეო, რომელიც გვექნება დარჩენილი, გადავიღოთ მაგალითად მარტო case opening-ზე მიზან მიმართული, ან case battle-ზე მიზან მიმართული, ან mini თამაშებზე მიზან მიმართული. დღეს უბრალოდ ყველა თამაშს მივედმევოდოთ, ასე რომ ვთქვათ. მოკლედ case opening-ით დავიწყოთ ყველაზე მარტივი რაღაცა, რაც არის და რაც მოგწონს ყველას და ამაზე მინდა რომ ვისაუბრო ყველაზე მეტი, ასე ვთქვათ, ამ ვიდეოში, იმიტომ რომ საიტს აქვს განსხვავებული მუღამი და თუ დააკვირდით ამდენ თამაშში არ გვაქვს ის ერთ-ერთი მთავარი რასაც კეთება აქცენტი სხვა საიტებზე, ანუ აპგრეიდი. იცით ალბათ, რომ ძალიან ბევრ საიტს აქვს ესეთი ფუნქცია, case opening საიტი, რომელიც არის მზემართულად, სადაც შეგვიძლია მოგებული სკინი, რომელიც არ მოგწონს, აუდგეთ და რამე უკეთეში, უფრო ძვირიანში და სხვა სკინში, რომელიც კონკრეტულად გვინდა და დააპგრეიდოთ. ამ საიტზე ცოტა სხვა ფუნქციონალია, მოდი გავხსნათ თავიდანვე ერთი ორი ცალი кейსი, გვაქვს სადღაც 400 კოინი. ამ შემთხვევაში სათამაშოდ ძალიან მაღალი რისკის საიგი არის, რა ქვია, кейსი და თავიდან გაწერია მასეს, თუმცა მოვიგეთ, მე მგონი მთლიანობაში, ან ყოველ შემთხვევაში როგორც მინიმუმ stay დავრჩით და აი ეს მომენტი არის ახლა აქ, რომელიც შეიძლება ვიღაცას არ მოეწონოს, მაგრამ ჩემი აზრით საკმაოდ ლოგიკურია და კარგია, რომ განსხვავებული მიდგომა აქვს CS:GO LAC-ს ამ შემთხვევაში. ჩვენ ახლა ეს კინი არ მოგვიგია, ჩვენ ახლა მოვიგეთ 9.39 coin. რატოა ჩემი აზრით ეს კარგი და რატო შეიძლება იყოს ეს ცუდი ზოგისთვის?
მაგალითად ახლა მე საერთოდ არ მინდოდა დავაჭირო დედბელა, საერთოდ არ მინდოდა ეს USB blueprint-ი. მინდოდა რომ წავსულიყავი მოგებაში, ახ დავხარჯე ამ ორი кейს გახსნა 8.92, მოვიგეთ 9 და ნუ რაღაცა, ხო, ცოტა ნახ 50 ცენტს მოგებაში წავედი დაახლოებით. მაგალითად არ მინდოდა ეს, ხო? თავარი მუღამის IT-ს ის არის, რომ ჩვენ აქ თამაშობთ ბალანსის გაზრდაზე. Кейსებს ხსნით, კი ბატონო, გვიხარია რომ დავინახავთ იქ რომ დავარდა დანა მაგალითად. მაგრამ კონკრეტულად არ მინდა შეიძლება ეს გამადოპლერი, მაგრამ 360 კოინო დამატება ბალანსზე შემიძლია გადავიდე withdraw-ში და აქვე კატანაზეც ვისაუბროთ. შემიძლია გავიტანო ეგ კრიპტოში, ან ვაკიდან ბარათზე кэშს ვერ გაიტანთ. შემოთ შეტანით შეიძლება დეპოზიტოს, მაგრამ გატანის დროს გაგვაქვს კრიპტოში, რასაც ხედავთ ეკრანზე და სკინებში გაგვაქვს მომენტალურად. სკინები არის $22,000-იანი დანიდან რო იწება, $22,000 კოინი, ანუ პროფესორად ამდენ დოლარში არ იქნება, სადაც $15,000-იანი დანიდან რო დავიწყოთ და ყველაზე იაფიანი არის 1 კოინი, ანუ სადღაც დაახლოებით 50 ცენტად შეფასებული სკინები. გვინდა რაღაცა დაგვიგდო მაგალითად ამ ბალანსით და გვაქვს 400 კოინი და დაუშვათ გავხსენი რაღაც ერთი кейს გამართლა და $400-იანი დავაგდე, მაგრამ დააგდო რაღაცა გათნაი დოპლერი და მე არ მინდა გათნაი, არ მომწონს მისი ანიმაცია, პირობითად ვიძახი, ჩავწერთ სიტყვაზე ვიძახი სტილეტოს, სიტყვაზე ეს მინდა, ხო? და ავდგები და ვიყიდე სტილეტოს. აგერ სტილეტოები დაბალი ფასთან მოყოლებული, იმ კოინში რაც მინდა და არის ძალიან ბევრი და არის ინსტა გატანა ამ ყველაფერზე. ავდგები გავიტან. ეს მუღამი აქ საერთოდ უბრალოდ რო იცოდეთ, არ დაიბნეთ, ვინც ითამაშებთ кейს ოფენინგს, ვინც გააკეთებთ. ისეთ სიტუაციაა, რომ აგერ მოდი ცოტა გავხსნათ ესეთი кейსიც, ცოტა შედარებით რომ სუყე 21 კოინი, რომელიც ღირს და აქ აკიაბარა რა კარგი იქნებოდა. ცოტა წაგებაში წავედით, მაგრამ 13 კოინი დაგომატა ბალანსზე, წავედით წაგებაში, მაგრამ ის ეგრევე შეუძლია შემდეგ გამოვიტანოთ სკინების გასატანა, თაკაც წაგება არის, თუ არ ვწდები, წარმოუდგენი გავიდეთ ამ кейსთან, არ მომწონს. ესეთი მოღამი აქვს მოკლედ кейს ოპენინგებს. საიძე როდესაც თამაშობთ დიდი ხნის განმავლობაში, გაქვთ პატარა ბენეფიტები, გაქვთ რევარდები იმ daily case-ები გახსნება სხვადასხვა დროს, როდესაც ხსნით იმას, რა ქვია, level-ზე, როდესაც გადადიხართ, ნელ-ნელა ვიღებთ სხვადასხვა რაღაც პატარ-პატარა და რა თქმა უნდა, დაბალ level-ზე თავიდან იაფიან რაღაცებს დაგვიგდებს და 9 ცენტი მოვიგეთ მხოლოდ ამ მხოლოდ daily coin-ში, მაგრამ სასიამოვნო არის მაინც და აი ეს ბონუს კოინები გვემატება ხოლმე ბონუს ბალანსზე და შემდეგ შეგვიძლია გამოვიყენოთ ისინი და გადავხდოთ ხოლმე ძირითად ბალანსზე და ძირითად ბალანსზე არის რა თქმა უნდა გასატანი ბონუს კოინ ბონუს ბალანსები არის ხოლმე ვეიჯერი დასატრიალებელი და გასაფარმი მოკლედ ძალიან საინტერესო რეჟიმი არის ასევე кейს ბეთლი სადაც შეგვიძლია ავირჩიოთ 1-1-ზე და ნუ 3 მაკაცმა რო ვითამაშოთ 4-მა რო ვითამაშოთ ან ყველა საცაკრო ვიყოთ და 2-2-ზე მოდი მოსინჯოთ შედარებით ესეთი ლაით რეჟიმი სადაც ვითამაშოთ ორბოთთან ასე ვთქვათ და ჩავყაროთ რაღაც ესეთი შედარებით საშუალო ბიუჯეტური кейსები $4-იანი, $5-იანები რაც შეგხვდება ბეთლის ღირებულ ამ ჟამათ არის 31 აქაური მონეტა რატომაც არა აგერ ჩავაგდოთ ერთი ცოტა შედარებით ცვირიანიც აი დაახლოებით 50 1 ცენტი აკლია $50 დავიწყოთ აბა ბეთლი დავაწყოთ create battles, დავაჭიროთ ბოტებთან თამაშს, რომ არ დაველოდოთ ვინმე შეგვეჭიდება თუ არა ამ ამბავში და let's go. ნახოთ აპა რას დაგვიგდებს. აქ ზოგი ისეთი მე მგონი შუში რო დავაგდეთ არისო ცუდი, ორი დო ამ წაგებაში ან ვაგებთ თლიანობაში ამათთან სამი ომერთნაირები დავაგდეთ ამ ეტაპზე და რაღაც ცენტებით ვაგებთ, მაგრამ აქ ეს არ არის ცვირიანი სკინები და გვაქვს მოგების შანსი ჯერჯერობით. სტიკერი მე მგონი წაგება არის. კი ბატონო, უი $6-იანი ტექნაინები დავაგდო, რა ამბავია. პირველივე кейს ბეთლი უნდა წამაგებიო საიტო. კი, გვაგებიებს. ნახე $9-იანები დააგდეს და ჩვენ ჯამში ძალიან ჩამოურჩებით. ახლა ამათ, მაგრამ აი ახლა აღარ ვიცი, $45-იანი ნეონოვერი დავაგდეთ, ძალიან დავწინაურდით და აქ თუ ვინმე დანა არ დააგდო, მე მგონი მოვიგებთ. კი ბატონო. ა, ბოლ კიდე ერთი დარჩა $25-იანი кейსი. ბიჭო, აქვამარინი. მოვიგეთ. კი, $192 მოვიგეთ $50-იან ბეთლში და ავედით $481-ზე თან მე მგონი იქ ერთი ბეთლი კიდო შექმნილი მაქვს. არა, ეს მოვიგეთ.
აჰა, დავწინაურდით. მოკლედ ბეთლში გავგვიმართლა თავიდან და მოვიგეთ. ეს რა თქმა უნდა არ ნიშნავს, რომ თქვენს გაგიმართლოთ და ეგრევე кейს ბეთლებში შევარდეთ. აქ ყველაფერი რანდომია აბსოლუტურად და მოდი ვნახოთ coin flip-ი რას გულისხმობს. დაუშვათ მოუსინჯოთ და მოგებული ვართ და მოდი 20 დოლარი გავიდეთ. აა შავი ავიღოთ. Why not create battle? და ვეთამაშოთ ბოტს. აბა ვნახოთ აქ შევძლებთ თუ არა მოგებას და ზოგი საიტი ამ შემთხვევაში 20 მონეტას რო გადიხარ 40 არიგებ, რაღაც იმის მიაქ, პროცენტი მიაქ. ჯერ მოვიგოთ და მოვიგეთ, მაგრამ მოვიგეთ 38 და 40, ხო, იცოდეთ რომ აქ ზუსტად x2 არ არის და ცოტა გაკლდებათ. მოკლედ ესე გამოიყურება მარტივად საკმაოდ coin flip-ი ავარდება მონეტა. დარჩით მოგებაში, დარჩით მოგებაში, თუ ვერ დარჩით მოგებაში, ასე იგი წააგებთ 20-ს. ქრეში ყველას გეცოდინებათ, ესეთი მიფრინავს რაღაც რაკეტა, ზოგ შემთხვევაში რა ძალიან ბევრ საიტს აქვს ეგეთი რეჟიმი. და უნდა მოვასწროთ, დაქეშაუთება მანამდე, სანამ ეს რაკეტა ჩამოვარდება. მოდი ახაც ვცადოთ 20 და მივცეთ autocashite x3-ზე. ანუ 3 x3-მდე უნდა ავიდეს. ეს ამ შემთხვევაში როგ გვეთამაშა? წაგებული გამოვიდოდით, იმიტომ რომ ვერ მივიდა იქამდე. 3x-ამდე ჩვენი starship-ი, ასე რომ ვთქვათ, და ვიმედოვნოთ, რომ ახაც დავწინაურდებით. შეგახსენებთ, რომ თავარი მუღამი, როგორც გითხარი თავიდანვე, არის აქ ბალანსის ფარმი. ბალანსზე უნდა ავიდეთ, რაც შეიძლება დიდზე და სასტარტო ბალანსი ქონდა თითქმის 400 კოინი, ნუ ოდნავ ნაკლები. არ გაგვიმართლა ამ ბეთლში და მოდი ვცადოთ აბა ცოტა დავაპატარაოთ აქ. 2 და 5 დავდოთ, ისე 20 და თუ ავარტყით ეს ბეთი საბოლოო ჯამში მოგებაში დავრჩებით, იმიტომ რომ გვიდევს 40 პოინტი წინაზე წავაგეთ, ახაც წავაგეთ და აქ წავაგეთ უკვე 40 მონეტა და მოდი აქედან მოუხიოთ, სანამ პროფიტში ვართ ჯერ კიდევ. შემდეგი თამაში არის მინები, ბომბები ეგრეთ წოდებული. ძალიან საინტერესო და აზარტული თამაში არის და მარტივად შეიძლება აქ საკმაოდ ფულის გაფარმვა. ანუ შეხედეთ, ვირჩევთ ბორდს, ხედავთ რომ აქ არის საკმაოდ ბევრი კუთხე, რამდენია? 5, 25 ადგილი არის და შეგვიძლია თავიდან ვავირჩიოთ სირთული, ანუ რამდენი ძალი ბომბი იქნება ამ square-ში, ანუ 24-იც კი შეგიძლია მიუთითო, რაც იმას ნიშნავს, რომ ერთი თავისუფალი ადგილი იქნება მხოლოდ ამ მხოლოდ. დავიწყოთ მაგალითად შედარებით მარტივით, რომ 3 ბომბი არის ახლა აქ, დავდოთ 20 მონეტა აქაც, დავბეთოთ, დაიწყება თამაში და ახლა შეგვიძლია რომ ავირჩიოთ ეს square-ები. თან დრო გვაქვს, უნდა მოვასწროთ ამ სამწუთში გადაწყვეტა სად დავაჭერთ და მთავარი ამოცანა არის ის, რომ ის 3 ბომბი, რომელიც აქ სადღაც არის დამალული, იმას არ დავაკლიკოთ. აი ამ შემთხვევაში მოვიგეთ, მაგრამ კოეფიციენტი 1.05 ან 20 რო შევეთ 21 გვაქვს მოგებული, ანუ იდეაში 1 მონეტა გვაქვს ახლა მხოლოდ ამ მხოლოდ მოგებული და რაც უფრო მეც გავარტყამთ, მით უფრო მეცი ადის მოგება. ანუ აი ახლა იმითი რომ ამ 25 square-დან რაც არის მონიშნული კუბიკი, იქიდან რო ავაცილე და არ გავარტყი იმ 3-ს და 2 კლიკით, აი ახლა წავაგეთ, ნახეთ 3 ბომბი იყო. მოდი ძალიან აზარტული რაღაც არის ეს და კიდე ვითამაშოთ, ვეცადოთ რომ ცოტა მოუგოთ x2 mines. კიდევ 20 მონეტა დავბეთოთ და ცოტა სტრაფად გავხსნათ. Holy shit. ისევ დავაგეთ. არ მომწონს ეგ ამბავი. 1 2 Hmm. Wait a minute. 1 2 3 4 5. და ესეც კი არ არის 2x, 37-ს ვიგებთ, 20 გვაქვს დადებული ჩვენი, ანუ 17 მონეტის მოგებაში ვართ, ხოლო დამხოლოდ და ჩვენ აქ საკმაოდ ბევრი წავაგეთ. აა 1-იც 44. ვაუ. ვაუ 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 ვაუ. აქ არის 52. აი ახლა 20-დან 32-ის ზემოდან გვაქვს მოგებული და მოდი ეს დავაკეშაუთოთ. არადაზე დასკონსო და ხაზის გახსნასაც ვაპირებდი მთლიანად. წაგებაში ვართ ჯერჯერობით, მაგრამ ერთი ხელი მოუგეთ ამ რეჟიმსაც და არ მინდა რომ ძალიან გრძელი ვიდეო გადაიღო, გამოვიდეს საბოლოო ჯამში და მაინებს თავი დავანებოთ. ნახოთ რას ნიშნავს მულტიპლეიერი. ხო, ეს თამაში ვიცით რაც არის, ანუ აგხსნათ ახლა რაც არის. აქ არის ჩაულებრივი რაღაც რულეტკის მაგვარი, სადაც აიტემები არის დატანილი, რომელსაც თავიანთი მულტიპლეიერ მაჩვენებელი აქვს, ანუ CO2 არის მაქსიმალური მოგება 100x,
ნეიდი 50x, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, მაგრამ აიტემები არის ისეთი, რომლებსაც ვაგებთ. ანუ მაგალითად, ქათამი 0.1-ია. ანუ გვჭირდება როგორც მინიმუმ smoke-ი, რომ მოგებაში წავიდეთ. მე უკვე დანარჩენი რაღაც აიტემები უკვე შედარებით ასე თუ ისე მოგება არის. უბრალოდ დაბეთავთ, აკაც მოდი მოვსინჯოთ 20-ის დადება. გატრიალდება ახლა ეს ანიმაცია და რასის ჩავარდება, ის არის ჩვენი მოგება და წავაგეთ ძალიან ბევრი, იმიტომ რომ 20 დავდეთ და დავარდა ხათამი ყველაზე ცოტას რაც იხდის და მოგცა ორი მონეტა მხოლოდ მხოლოდ უკან. მოდი ერთხელაც დავატრიალოთ, მოგების გარეშე არ გავიდეთ აქიდან. ეს რა არის? დიკოია, ფლეშია, დიკოია და მაინც წაგებაში წავადეთ 0 და 8 იყო x-ი აქ, 20 გვედო, კიდევ ერთი წცადოთ. ეს რა არის? ეს რამდენ სიხთის? 8 სიხთის და კიდო წავაგეთ. 3 ბეთი წავაგეთ ზედიზეთ და ხო არ ნიშნავს ეს იმას, რომ 1.30-იანი დავდოთ და მოვიკოთ ბარემ და გავაკეთოთ კამბექი. თოვლის გუნდა. მხოლოდ 6. Holy shit. ბოლო ბეთი და გავდივართ. ერთხელ არ უნდა მომაგებინო. კარგი ძმაო, კაუნტერის საიტი ხარ, რა ის თოვლის გუნდა ძმაო. ეღადავება ეს. ესე და ახლა მართლა წავედით, იმიტომ რომ უკვე ჯამში $80-ის წაგებაში ვარ, smoke-ი მოგება არ არის? არა ძმაო, კიდო წაგება არ 37 გავადით, 22 მოგცა. აღარ მომწონს ეს რეჟიმი. აგერ ბოლო ბეც ვაკეთებ. 32-ს და თავი დამანებეთ, ა? ან მომაგებიეთ, ვაფშე და კიდო თოვლის გუნდა და არა, ეს რეჟიმი არ მომეწონა, მაგრამ ნუ მოგება შეიძლება. ახაც მაქსიმუმ იქ 100, ანუ აქ იდეაში ამ ბეთით 30-ით შემეძლო 3000 მომეგო, არა? სამწუხაროდ აქ დავმარცხდით. აქ რა ხდება? თაუერები. აქაც დაახლოებით მაინების ვარიანტია, ოღონ აქ საკმაოდ რთული რაღაცა არის. ახლა ჩართული გვაქვს მარტივი რეჟიმი და რამოღამი აქ. აქ არის უნდა ავიდეთ რაც შეიძლება მაღალ სართულზე, მაქსიმალური მოგება არის ევითრავალთ 15x-ი და ყველა კლიკზე გვაქვს შანსი 66% იმისი რომ გავიმარჯვებთ და ანუ როგორ ხდება ეგ ამბავი. დავედი 20 coins აქაც. ყველაფერი ვნახოთ პრაქტიკაში. ახლა ნახეთ რა ხდება. უნდა ავირჩიოთ ამ სამიდან რომელიღაცა ერთი და იყოს მაგალითად მარცხენა, გავარტყით და მარცხენა მარჯვენაში ვიგებდით შუაში არა და უკვე 1.54 მოგებული გვაქვს. ანუ 20 რო ჩავედით 28 შემიძლია ახლავე გავიტანო, მაგრამ შემიძლია ასე გავყვე ნელ-ნელა ზევით და ყველა ჯერზე რომელიღაცა სამიდან ერთ სკუერში ვაგებ, ხოლო 2-ში ვიგებ, ხო? მოსინჯოთ კიდევ ერთი და აქაც გავარტყით და 39 შეგვიძლია უკვე გავიტანოთ. მოდი ერთი წცადოთ და დავდოთ მაგალითად ისევ შუა მხარეს და წავაგეთ. ახლა პირიქით ორჯერ აქეთ იქით ვიგებდით და ერთი ბეთიც აი აქედანაც მოგებული არ უნდა გავიდეთ. წაგებული არ უნდა გავიდეთ რა. აა ბიჭო, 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 I don't like it. არ მომწონს. საიტო მომაგებინე, უკვე ძალიან ბერს ვაგებთ. გავედით. რულეტკა, სადაც არ ჩავარდნილა ძალიან დიდი ხანია 0. ეს სტანდარტული რულეტკა არის, ეგეთი რულეტკა არის. პოლიგონზეც, იმპაიერზე, CS:GO როლზე, რავი, სად არ არის? უძველესი რეჟიმი არის, სადაც CTT X2 ძლევა 0 X14-ს. მოდი ახაც ვცადოთ მაგალითად 10 მონეტის ბეთი რამოდენიმე ჯერ 0-ზე, იმიტომ რომ არ ჩანს საერთოდ უკიდეგანო ისტორიაში რომ 0 ჩანავარდნია, მიხედვით იმისა რომ ბოლო 100 დატრიალებაში 8 ჯერ ჩავარდნილია და ეს საკმაოდ ბევრია, მაგრამ აი ბოლო დატრიალებებით საერთოდ არ ჩანს და ახლა ახლოს ვიყავით იმასთან რომ 140 მონეტა მოგვიგო. მოდი კიდევ 10. 3 ბეთი გავაკეთოთ აქ და ამ მომენტისთვის მაინტერესებს რომ მითხრა თქვენი აზრი როგორ მოგწონს ზოგადად საიტი, რა რეჟიმებიც აქვს, რა ინტერფეისია სიც აქვს. რას ფიქრობთ იმაზე რომ кейსიდან რაღაცას რომ დააგდებთ იდეაში ეგრევე ის კონკრეტული სკინი ვერ გაგავთ, მაგრამ იგებთ ბალანს და იმ ბალანსით შეგიძლიათ გაიტანოთ სამაგეროდ რაღაც რაღაცეები.
ძალიან მაინტერესებს თქვენი აზრი ამასთან დაკავშირებით. აქვს ამას მუღამი თუ პირიქით არა აქვს, კარგია თუ ცუდია, იმიტომ რომ უმეტესად ისე პირდაპირ რაც სკინიც გამოჩდება, ის შეიძლება გაიტანო. მაგრამ სამაგიეროდ აქ შეიძლება იმოგებული თანხით თუ არ მოგწონს, ან ბევრი შემთხვევა ყოფილა, ჩემი აზრით პლუსი არის ერთადერთი იმაში, რომ ძალიან ბევრი შემთხვევა ყოფილა, როდესაც არა, აქ ერთიც უნდა უცადო რა. ძალიან ბევრი შემთხვევა ყოფილა ისეთი, რომ ხალხს დაუგდია кейსიდან რაღაცა მაგარი სკინი, მაგარი ძვირიანი სკინი, ანუ მოგებაში წასულა, მაგრამ თუ სკინი არ მოწონებია და შემდეგ გაუყიდია სკინი, უთამაშია, სხვა кейსები გაუხსნია და წაუგია შემდეგ საბოლოო ჯამში, როცა CS GO-ლაგზე ამ შემთხვევაში შეიძლება ადგე და მაღაზიიდან გაიტანო რაღაც ისეთი სკინი, რომელიც იმ ფასში მოგწონს. და რაღაც პონჩი კარგია ეგ და ახაც წავაგეთ და მოკლედ ბოლოსკენ მოვიტოვე ა კაზინო დაახვიეთ ყველამ ვაფშე. აი ვერაფერს ვერ მოვიგეთ, ჩიზბეთში მოვიგეთ ერთადერთი თავიდან დავწინავთ 480 დოლარზე ვიყავი და 160 ვარ ჩავოსულებ, წავაგეთ ყველაფერი. კოინ ფლიპი მოვიგეთ, თუ არ ვსდები ერთი კიდო და ქრეში წავაგეთ, ჯეკპოტი არ გვე, მინებში წავაგეთ, მულტიპლეიერში წავაგეთ, ტავერებში წავაგეთ, ვილში წავაგეთ, მოკლედ ყველგან წავაგეთ თითქოს, მაგრამ დაგვრჩა ძალიან საინტერესო რაღაცეები, ძალიან საინტერესო რაღაცეები და კონკრეტულად ეს არის ლოტები. აი ეს არის ყველაზე იდეაში ყველაზე აზარტული რაღაცა, რაც კი დედამიწის ზურგზე არსებობს საერთოდ. ყველაზე აზარტული რაღაცა, რაც კი დედამიწის ზურგზე არსებობს საერთოდ ჩემი ღრმარწმენით. და მე ესენი გავტესტე თავიდან, სანამ ინტეგრაციას ვიღებდი და კი CS:GO Lucky-ის 5 აი ესეთი ვიდეო გვექნება დაახლოებით, რასაც ახლა უყურებთ და ამის გარდა კიდევ გვექნება ხუთი ნებისმიერი ვიდეო, რომელსაც მე გადავიღებ და უბრალოდ პატარა ინტეგრაციას ჩავსვამ შიგნით. და აი მაგ დროს Gates of Olympus 1000-ში საკმაოდ კარგი 2 თუ 3 ბონუსი დავსვით. ეს Gates of Olympus-ი არ მახსოვს ვითამაშე თუ არა საერთოდ, მაგრამ დასაწყისი აქვს საშინელი. და ძალიან მაინტერესებს თქვენი აზრი იმასთან დაკავშირებით, ღირს თუ არა აი ამ კონკრეტული კონტენტის გადაღება. გულისხმობს ლოტებს 26-ი გამოიმაზა. საშინელი ბონუსი არის ჯერჯერობით, არადა ძალიან ბევრს გავედით ბალანსთან გამომდენარ. 100 მონეტა გქონდა და გავედით 60-იანი ბონუსი ვიყიდეთ და საშინელება, ანუ ამის დაკამბექება იქნება ურთულესი, იმიტომ რომ თამაშის თავარი მუღამია, რომ თავიდან დავიჭიროთ X-ები და მეორე კარგი თამბლი და ბონუსი ორჩა ფაქტიურად 3 სპინია. ხოლმე ფოლო დარჩენილი და 2X-ი გვაქვს და 2X-ი ძალიან ცოტა, აი ახლა გვინდა რამე კარგი X-ი, ხელი ბოზარო, ახლა კი არა, მაშინ უნდა დაგეგდო. პროტეში ეკუთვნოდა ამ შემთხვევაში, ახლა ეს 3X ნამდვილად აღჭდებოდა. ხო, მოკლედ მუღამი არის ამ თამაშის, ვინც არიცით, ის რომ დავიჭიროთ თავიდან ეს X-ები, X-ები იმახსოვრება იმ შემთხვევაში თუ ითამაშათ ან რაღაც ამ სკრინზე. ვიყიდოთ კიდევ ერთი, ოღონ მოუკლოთ ცოტა და 40-იანი ვიყიდოთ და რომელიმე სხვა თამაშიც ვცადოთ კიდევ. და შემდეგ საბოლოო ჯამში მულტიპლეიერი სამახსოვრებული აქვს 20 და ბოლოს მაგალიქს რო დააგროვებ, თა ბოლოს პინები არის მნიშვნელოვანი, მაგროს რაღაცეები დაკონექტდეს რა. აი თავიდან დიდი თამბლები მნიშვნელოვანი არ არის. 5X არის ძალიან კარგი მეორე სპინზე. 160 შემოვედით აქ სათამაშოთ და დარჩენილი გვაქვს 59 იდეაში. ასე რომ ამოსახაჩი გვაქვს საკმაოდ ბევრი და შეუძლია უკვე ამას. აი ახლა უკვე უნდა ჩამოვაგდო X-ებს. ჩამოვაგდო. ხელი აწიე ბიჭო. ოღონდ თან ითამაშე. კარგი სპინი იყო უკვე, თუ რამეს დაამატებ, მადლობელი ვიქნები თუ არა და it's okay. 7X-ი გვაქვს, 8 სპინი, ისეთი საშუალო სულა არის, რეტრიგერი გვინდა აუცილებლად, აი კიდე ერთ სკატერი თუ ჩამოაგდო, პლუს 5 სპინი გვექნებოდა დამატებით. ახლა კიდე ისე ვიგივე სიტუაციაა, ტოპ სიმბოლოდ ეს გვირგვინებია წითლები. დედა, აი 15X იქნებოდა ძალიან მაგარი, მაგრამ სამწუხაროდ წინა ბონუსში 20X-ზე დაგვაბეითა და ახაც ძალიან მაგრად დაგვაბეითა და ახაც ვაგებთ მე. 40-დოლარიან ბონუსში მხოლოდ 10 დოლარი დაგვიწერა Gates of Olympus-სა და რა Gates of Olympus-მა და ძალიან ცუდი არის ეს და ფიქრობ, ახლა რა გავაკეთ? კიდევ ერთი ვიყიდო მე სამი აქ თუ რომელიმე სხვაგან და უკვე დავაჭირებ. ხელი თვითონ გაიქცა, ანუ ეგ არის სწორედ აზარტი, რომ გინდა რომ მოუგო სლოტს, რომელმაც პრინციპში ურჯერ დაგაბეითა ძალიან მაგარ X-ზე. აი 15X და 20X რო ეთამაშა ერთხელ მაინც და საზიზღარი დასაწყისია, იმიტომ რომ X-ებს ყრის, მაგრამ არ იმახსოვს, არ თამაშობს არაფერი აბსოლუტურად და გაგვწირა უკვე ფაქტიურად ამ ბონუსმა.
თუ რა თქმა უნდა იქ 100 არ ჩამოაგდო, იქ 256, იქ 500 ან რაღაცა ეგეთი, ჯერჯერობით საზიზღარი ბონუსი არის, რავი, დოლარ ნახევარი გვაქვს მოგებული და X-ი არ გვაქვს საერთოდ შენახული. საშინელება არის. და საწესიც ეგეთი უნდა. აი, აქ მაინც დაგვემახსოვრებინა ის 6X-ი. და შემდეგ ქონოდა იმედი ბოლოს პინების, რაც მტერსექნა ამ სლოტში. ეს აწევთ რა დღეს მაშინ როდესაც ვითამაშებთ, თუ მე ასე ვერ შევთანხმდები ჩვენ ზევს. ვერ შევთანხმდები ჩვენ ზევს ასე, მოდი ისევ სლოტის 40 დოლარიანი ბონუსი ვიყიდოთ ოღონ არა ამ ზევსის, წავიდეთ მის ბიძაშვილთან, რომელიც არის ამ სლოტის რემეიკი, წელს გამოვიდა თვაროსები თუ შარშან და განსხვავება იმაშია, რომ იმ სლოტში მაქსიმალური X-ი, რომელიც შეიძლება რომ ჩამოეგდო, რომელიც ყარა, მაგრამ არ ათამაშა, აი აქ აქვს ინტეგრაციაში გადაღებული ბონუსი მოგებული 20 დოლარიანში 100 დოლარი მოვიგეთ და იმედია ზედიზედ მიაყოლებს კიდევ ეს. ანუ მაქსიმალური X-ი იმ სლოტს ქონდა X 5000 ბეთის. ამ სლოტს გაქვს 15000, მაგრამ უბევრად უფრო არის ხო არა? Woah. ეგეთები ბოლოსკენ გვინდა ძმა, X-ი? X-ი? X-ი არ მოგცა. სამი X-ი არის თამაშა. ბიჭო, 2X-ი მას ჩამოვაგდე. 4. 4-ზე კარგია და 16 დოლარი კი მეგავინია, მაგრამ ეგ ბოლოსკენ გვინდა უკვე ცოტა უკვე X-ები რო შეკოპიწებული გვექნება და ეგეთი 4 დოლარიანი გამიმრავლე X-50-ზე მაგალითად შეიძლება პოტენციური ბორდი არის? არა. ეს თასები შეიძლება? არაო, თან 2X-ი ძალიან ცოტა არის. შანსი არის ამ ბონუსში რო ამოვიღოთ ჩვენი ფული კი არა და მოვიგოთ კიდევაც, მაგრამ საწუხაროდ არ უნდა ზევს რომ X-ები ათამაშოს და X-ების გარეშე ამ სლოტში ვერ მოიგებ. პრინციპში ანალოგი არის წინა სლოტის და მოგიყევით უკვე რა მუღამიც არის და ვერ განახეთ იდეაში ის თუ რატო უყვართ ეს სლოტი ასე მაგრად მსოფლიოში. ძალიან ცივი ბონუსი იყო. მოკლედ ჯერჯერობით ჩანს ის რომ gambling-ში ხან წააგებ, მაგრამ ეს იქნება რა თქმა უნდა experience-ი. მე ვიქნები მაქსიმალურად უცხელი ვიყო თქვენთან. არ გადავიღებ მხოლოდ ისეთ ვიდეოებს, სადაც მოგებები გამოჩნდება სრული რეალობა gambling-ის და რა თქმა უნდა ბოლოსკენ გაჩვენებთ იმასაც კი, როგორ გადის აქედან სკინები და როგორ შეგვიძლია გავიტანოთ თუნდაც კრიპტო, თუნდაც ის ოღონდ ეს იქნება ბოლო ვიდეოში. მანამდე ჩვენი მიზანი იქნება რომ მაქსიმალურად დიდ ბალანსი ავიდეთ და დღეს ეს 60-ანა ვერ შევასრულეთ, იმიტომ რომ 400 კოინით დავიწყეთ და ჯერჯერობით გვაქვს რავი სადღაც 6 დოლარი დარჩენილი. რას რა თქმა უნდა ძალიან ცუდია, მაგრამ ამ ბონუსის იმედი შეგვიძლია გქონდეთ. ამ ბეთზე, ამ სლოტმა მაქსვინი რო დააგდო 3000 შეგვიძლია რომ მოვიგოთ. და კარგი დასაწყისია თუ ბეჭდებს ასთანავე ათამაშებთ და ერთი ცალი ბეჭედი დააკვე 800 ბოლო თამაშობს და ნახეთ რა. 7 ჩამა ბეჭედი იყო ეკრანზე. არ გაგვიმართლა ძალიან, მაგრამ მაღალი X-ი გვაქვს და ერთი კაი თამბლი გვინა. ერთი კარგი სპინით ახლა შეგვიძლია რომ კარგი მოგება დავიჭიროთ. ერთი სპინი. უბრალოდ რაღაცეებმა უნდა ითამაშოს ბევრმა და კარგვასი ბოლო მწვანეები შეიძლება. აი ახლა ქვიშის საათები რო არ მწვანეები ეგენიც მითამაშე და აქაც ერთი ცალი დააკლო რა. იმენა დაბალ ბეთიანი ბონუსი ახლა ეს რომ წესი დარეგით მაღალ ბეთიან ბონუსში კარგი მოგება შეიძლება და გამოსულიყო, მაგრამ მხოლოდ და მხოლოდ 20 ცენტებს ვათამაშებთ, იმიტომ რომ წავაგეთ 400 დოლარი. ეგეთი მუღამი არის ახლა აქ. უბრალოდ თუ მუღამობა. დაგვჭამ მხოლოდ 20 დოლარი. კაი. კაი ძმა, 20 დოლარი თუ დაგვჭა, ბოლო кейს ბეთლიც გავაკეთოთ და ეგ არის. ვაკეთებთ 4 კაციან кейს ბეთლს და ჩავაგდოთ ეს არ გაგვექცეს. 21 დოლარი გვაქვს მხოლოდ ამ მხოლოდ დარჩენილი. იყოს ესეც. იყოს ესეც 16. არ მინდა ეს. რა მე გვინდა 4, 3 და რაღაციანი кейს. აი 3 და 58, რომელშიც ვარდება დოპლერი. კარგი ძმაო.
create battle play with bots. ნახოთ, აბა იმედია დავკომბექტებით ამ ბოლო ბეთლით. ჯერჯერობით არის ბოლო ბეთლი. გენერირდება ახლა რანდომი და იმედია იმ რანდომში გაგვითვალისწინა რანდომის ღმერთებმა ჩვენ. ჯან შუშიო, ვიღაცებიო, საბოლარი 66-ს ვიღაცამ გვაჯობა ერთმა, ერთ მესამე ადგილზე. ვა! ახლა უ ეს რა кейსი ყოფილა, ძმა, აქ ყველა ერთცენტიანები დავარდება. ისეთი დანები იყო, დოპლერები და ემერალდები შიგნით. წესით აი სკაი იყო. 11 გვაქვს 9 დაწინაურებულები ვარ. თავარია უკეთესი დროპი დავაგდოთ ვიდრე სხვამთ დავაგდეთ მე მგონი წესით. არა, კი. დღეს кейს ბეთლებს ვყავ. ვიდეო დასრულებული არ არის. 52 გვაქვს. აა 52 დოლარში მე მინდა გავაკეთო ესეთი რაღაცა რომ დაუბრუნდე აი ამ ჯიგარს რომელმაც ვერც ერთი кай ბონუსი ვერ დადო და 140 დოლარიან ბონუსი ხო არ დადებდი მაქს ვინს ზევს. სადაც 40-იანში 2 დოლარი მოგვეცი წინაზე. ა? კლასიკური Gates of Olympus. აბა ჯიგარ, ო, ეგ ცუდი იყო, ცოტა ფასტპინები შეურიოთ. პირველ X-ამდე და 4X ცუდი არისო. ოღონ ახლა კიდო ერთხელ თუ აწევ, ხელს ვაფშე მაგარი იქნება. არა, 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 არა. Saves. ვალი გაკ. კარგი ხარ, X-ი გვინდა, წვანე. კარგი ხარ, X-ი, კარგი X-ი. კარგი X-ი არისო, მაგრამ 2-ც არისო. 3 2-ზე მეტია. მათემატიკაში ესე მასწავლეს. ესენია თამაში, ესენია თამაში, ბიჭო. კარგი სიმბოლოა, თორსები ტოპ 2-ის სიმბოლო არის ეს აქ. ერთი წიწელი დააკონ, ხოლო და ხოლო სპინები ცოტა დაგვრჩა, X-ის გადამრია არ არის და სასწრაფოდ გჭირდება კარგი თამბლი, კარგი X-ი, რომელიც არ ჩანს და ზევსი უკვე ნერვებს მიშლის მაგრად. ოლი შიტ. ჩამოვედ ისე 27-ზე. აბა რა ხდება რულეტკაში? 0 ჩავარდა, 0 ჩავარდა, 2 ცალი ბოლო, 2 დატრიალებაში და აწიეს, ჩამგდები აქ არაფერს არ არის. არა, ჩვენ მაინც მოვსიჯოთ. იქნებ კიდევ. ჩავარდა 70 დოლარი. თუ არ ჩავარდა მინუს 5. რამხელა რას გონია იღე, ჩემი ძმა. აი, გავიგე. გავიგე ძმაო. ოლინს მივდივართ, 22 დოლარს გავდივართ. დაგვიგენერირე, დაგვიგენერირე ძმას ვენაცვალე და მოდი აბა გავხსნათ ახაც ჩვენ. და ვეცადოთ რომ არ შევასკდეთ ბომბს. ჯერჯერობით 22 დოლარიდან 30-ზე ვართ ასულები ამ კონკრეტულ პეჩში, მაგრამ ყველა მომენტში შეიძლება აფეთოთ როგორც აფეთქდით ახლა. ა ბალანსი აღარ გვაქვს, ასე რომ ეს არის იდეაში ვიდეოს დასასრული. მადლობა რომ უყურეთ. ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ იაქტიურებთ ვიდეოების ქვეშ და დალაიქებთ და კომენტარებს წარმატებას მისურვებთ. ამ შემთხვევაში ვერ მოვიგეთ, მაგრამ იმედია შემდეგ ვიდეოში ბალანს აუწევთ. ამის საქმეთ ძალიან დიდი იმედი მაქვს. შეგახსენებთ რომ დეპოზიტის დროს თუ კი გადაწყვეტავთ CS:GO ლაგზე თამაშად ჩემს დასაპორტებას 1000 მაგი დასაპორტება იქნება და ეს ამოიღებს პრომოკოდს ფაის, რომელიც მოგცემთ სამი უფასო кейსის გახსნის საშუალებას და პლუს მაგას მოგცემთ 100%-იან დეპოზიტს პირველ 100%-იან ბონუს პირველ დეპოზიტზე, მაქსიმუმ 100 კოინი, ასე რომ გასაშვები ამბავი ეს არ არის ხელიდან, მაგრამ ბონუს ბალანსზე დაგიჭდება ეს და ვეიჯერი იქნება დასატრიალებელი. ა დეპოზიტი ხედავთ უკვე რომ ძალიან ბევრი მეთოდით არის შესაძლებელი და ვინც არ თამაშობთ კიდევ მადლობა რომ უყურებთ და მიკომაგეთ. იმედია შემდეგ 4 ვიდეოში რომელიც ნებისმიერ შემთხვევაში გვექნება CS:GO ლაგზე უფრო გაგვიმართლებს და გაამართლებს ეს საიტი თავის ახალს და გაგვიმართლებს. დავდეთ, გავაორმაგეთ, გამასამაგეთ იმ ბალანსს რომელიც გვექნება სასტარტო და ვესწრებით რომ ბოლო ვიდეოსკენ გავიტანოთ კარგი რაღაცეები ამ საიტიდან, მაგრამდე მიზანი იქნება რა შეიძლება მეტი კოინის აგროვება. ეგ იყო სურათს მიდევა რომ მეჩვენები ამ ვიდეოში. ძალიან დიდი მადლობა CS:GO ლაგზე გამიკავშირდა და ძალიან მადლობა დიდი მადლობა ჩვენ რომ უყურეთ ამ ვიდეოს და მოკლედ მომავალ ვიდეომდე გემშვიდობებით. აბა ჰეტ აბა ჰოთ